მოიმატა მედიკამენტების ფასმა, აი ამ წუთში შევიძინე რაღაცები და მომატებულია. ფარმაცევტული კომპანიები, რომელსაც მახინჯი წამლები ისეთი შემოაქვთ, რომ განმაკურნებელი საშუალება შიგ არ ადევს. მცირე პროცენტია, რომ ილუზია შეიქმნეს და ასტრონომიული მოგება მიიღონ. აი ეს არის ამათი პოლიტიკა და ამათი ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, რომელსაც მე არც ვეძახი ხელისუფლებას. ეს არის მტერი. სულ ყველა არის მტერი. ფასები მეტისმეტ დიდია. ახერხებენ ვთქვათ ის ადამიანები, ვისაც მოგივაჭირებთ, თუნდაც პენსიონერების მაგალითად. ვერ ახერხებენ, ვერა. ეს ნორმალური ფასებია, მაგრამ უფრო დაბალი ფენისთვის უკეთესი იქნება და პენსიონერებისთვის რომ ფასები უფრო სტაბილური იყოს და დაიკლოს ფასები. ყველას არ აქვს საშუალება რომ შეძლოს და იყიდოს. პირადად მე გულით ავანტყოფი ვარ, მეუღლესაც გულის ოპერაცია გაკეთებულა. ძალიან მაღალი ფასებია, სასწაულად მაღალი ფასები. რო იტყვენ დღითი დღე ფასები იზრდება, არ ვიცი. აი რამდენად ახერხებს მოსახლეობას შეძენას თქვენ? აი უჭირთ მოსახლეობას, უჭირთ. მით უმეტეს ვისაც არ ახალს ოჯახში სხვა დამხმარე. მე ახლა ბიჭი მყავს და მუშაობს, ის რასაც მუშაობს და ჩვენ გვინდება მე და ჩემი მეუღლეს.